მოგესალმებით. მივესალმები სრულიად ბათუმის მოსახლეობას. მივესალმები დარბაზის სტუმრებს, ტელემაყურებლებს. უპირველეს ყოვლისა, მინდა მოგილოცოთ დღევანდელი დღე. დღეს არის ისტორიული დღე ქალაქ ბათუმის ისტორიაში, კიდევ ერთი ახალი ფურცელი. მინდა დიდი მადლობა გადაუხადო ქალაქ ბათუმის მოსახლეობას ჩვენთვის პირველ ტურში მხარდაჭერისთვის. მათი წყალობით ჩვენ 25 დეპუტატიდან 17 ვართ წარმოდგენილი საკრებულოში. დიდი მადლობა მინდა გადაუხადო მოსახლეობის იმ ნაწილს, რომელმაც მხარი არ დაგვიჭირა, მაგრამ თავისი მოქალაქეობრივი ვალი მოიხადა, მოვიდა არჩევნებზე და ქვეყნის დემოკრატიულ განვითარებას ხელი შეუწყო და ქვეყნის წინსვლას. განსაკუთრებული მადლობა ამათაც. დიდი მადლობა მინდა გადაუხადო მეორე ტურში მხარდაჭერისთვის კიდევ ერთხელ ბათუმის მოსახლეობას, რომლის წყალობითაც გიორგი ერმაკოვს ლეგიტიმაცია, კოალიცია ქართული ოცნების კანდიდატს გიორგი ერმაკოვს ლეგიტიმაცია შესძინეს. დიდი მადლობა მინდა გადაუხადო ჩემს კოლეგებს, ოპონენტებს, ვინც მე მხარი დამიჭირა. მადლობა იმათ, ვინც მე მხარი არ დამიჭირა და ესეც დემოკრატიული პროცესია. მე მოქმედი ამჟამინდელი საკრებულოს თავმჯდომარე პირობას ვდებ, რომ მე არ ვიქნები მხოლოდ კოალიცია ქართული ოცნების თავმჯდომარე. მე ვიქნები საკრებულოს სრული შემადგენლობის თავმჯდომარე. დიდი მადლობა კიდევ ერთხელ ნდობისთვის.